ბატონებო და ბატონებო. გთხოვთ მივესალმოთ ნიკა არაბიძე. Ესე იგი, ორი ამბავი მაქვს, ერთი კარგი და მეორე ცუდი. Კარგი ის არის, რომ რუსული საკრუიზო გემი ბათუმიდან წავიდა. Ცუდი ის არის, რომ რო წავიდა, ესე იგი იყო. მოგესალმებათ, ნიკა არაბიძის შოუ. Გუშინ ბათუმში შემოტივტივდა 850 რუსით სავსე გემი. Ჩამოსულ რუს სტუმრებს მანამდე ჩამოსული რუსები დახვდნენ და უფრო მანამდე ჩამოსული რუსების მიერ გახსნილ ბარებში უვასპინძლეს. Ანუ ზოგიერთისთვის ჩამოვიდნენ ოკუპანტები, ზოგისთვის უბრალოდ კაი ჩაკუპატებული ქალები. Მოკლედ აქამდე ხმელეთით და ჰაერით ხო შემოდიოდნენ, ახლა ზღვითაც შემოვიდნენ. Უკვე იმდენი არიან, მე საწვევი დღეს გამაგებია. Ჩამოვიდნენ ბათუმი დაათვალიერეს, კერძები დააგემოვნეს და ისიც დაგვიყოლეს, რომ რუსეთი ოკუპანტი არ არის. ომი თქვენ დაიწყეთ და აფხაზეთი თქვენგან გავათავისუფლეთ. Ესე იგი, ისე საუბრობდნენ პირველად ვინატრი აისბერგის შავ ზღვაში. Რამდენიმე კითხვა რომ დაესვა, კიდე ჟურნალისტ აფხაზეთის კი არა, შეიძლება მეორე მსოფლიო ომის დაწყება ჩვენ დაგვრალებოდა. Კი გაგვლანძღეს, მაგრამ ჩვენც არ დავაკელით. Ხუთ ლარზე ნაკლებად არ მიგვიცი ერთი ბოთლი წყალი. Ისე რო გადავხედე აჭარაში, წყლის ფას სიმართლე გითხრათ, პირველად გამიხარდა. Მიწას ისე ვაძლევდა, წყალში მაინც გამოვარტვათ ფული. Ამ რუსებსაც ერთი რაღაც მინდა გითხრათ. Ხო ხედავთ, ვეღარ ეტევით ამ ბათუმში და დაგვიბრუნეთ ის ტერიტორიები. Ჩვენ რა ისე თქვენთვის არ გვინდა, გაიშლებით ნორმალურად ზღვის პირზე, ვინახ, ვის ახობხები. გემის შემოსვლა გააპროტესტა მოსახლეობამ და ამ ფაქტს ქაჯობა უწოდა ირაკლი კობახიძემ. ვნახოთ ეს ვიდეო. Ამაზე თქვა კობახიძემ ქაჯობაო. Ამას უეჭველი იმ რუსი ქალის გადაღებული ვიდეო აქვს, ნანახი. ჩვენ ვართ ქაჯები და შენ ყავხარ ტარიელი. მოიცადე ცოტახანი კარგად რომ მოიდგამენ ფეხს ეს რუსები და ბოლოს შენც მოგიკაკუნებენ. იყავი მე რეჩ დამტირალი წყლისაპირსა და იზახე ქაჯები. Ეს როსტევარმების ამდენზი კაცი ეს. Ის იყო შვებით ამოვისუნთქეთ, ვინგაცა და ჩასუნთქვა. საქართველოში პრიმაკოვის ცენტრის ხელმძღვანელმა დიმიტრი ლორთქიფანიძემ თქვა, რომ თბილისში ქართულ-რუსული უნივერსიტეტი აშენდება. Მაგარი უნივერსიტეტი ყოფილა. ბაკალავრიატი იქნება ქართულ-რუსული, მაგისტრატურა იქნება რუსულ-ქართული და დოქტორანტურა რუსულ-რუსული. დაუხოცავთ ერთმანეთი ვისი სახელობის იყოსო. ერთმა სერგო ორჯონიკიძის სახელობის იყოსო. მეორემ რატო ორჯონიკიძის ფილიპე მახარაძის სახელობის იყოსო. მესამეს უკითხავს, მაინც და მაინც შორეული წარსულიდან უნდა იყოსო? არა კაცო, რა აზრი აქვს? აბა აზრი თუ არა აქვს და თანამედროვე მოღალატეებიც გაწყობთ. ბიჭები მყავს, ვინაა გლიჯავენ ყველაფერს. ამ თემასთან დაკავშირებით ჟურნალისტის მიერ დასმულმა შეკითხვამ გააღიზიანა შალვა პაპუაშვილი. სასაცილო გახდა ყოველ მესამე წინადადებაში რუსეთის ხსენებაო. Თრად ეგრეც არაა ჩემო შალვა. ქართული ლაპარაკი რომ ისმის ყოველ მესამე წინადადებაში, მაგიტუა რუსეთის ხსენება ყოველ მესამე წინადადებაში. საერთოდ ხალხი ვიცი, ყოველ მესამე კი არა, ყველა წინადადებაში ახსენებს რუსეთს და უფასდებაც კიდეც. აგერ კოკა მორგოშიას 80 წლის მამიდამ ალტიმფოში 2022 წელს მილიონი ლარი შეიტანა შემოწირულობის სახით. თავიდან თურმე მამიდას დაურეკავს. მორგოშია მამიდა მილიონი არ გინდაო. და მორგოშიამ რომ ითხარი მამინდა ახლა მამინდაო.
ვიღაცას უკითხავ, საიდან ქალბატონო მილიონია და მორგოშიას მამიდამ მიწას ყიდი და ბე რაც დამიტოვეს ის ფული მივეციო. მიძაგი არა სამშობლოა მაგი ქალბატონო და დაანებე რა იქნება თავი. მეც ვიქნობდი ისე, 80 წლის ქალ საიდან ექნებოდა მილიონი თქოდა. თურმე შემდეგი 267 წლის პენსია არ გამოუტანია წინასწარმეტია. Da, mă tot ca guli. Ეს იმდენად საინტერესო ფაქტია, გამოვდივარ ინიციატივით, რომ ქართულ ენაში მილიონი ჩანაცვლდეს სიტყვა მამიდით. Მაგალითად, პირველი არხის ბიუჯეტი 100 მამიდაა. Უპრეცედენტო შემთხვევა, გათამაშდა ჯეკპოტი 8 მამიდაა. Ენდერის სანაცვლოდ მაღალჩინოსანმა ატკატის სახით მამიდა ნახევარი მიიღო. Ან ასეთი Mamida, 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 ali hroz. Ce-ai vrea și de fapt? Este aici ruset, mă, ho, mă, mișa, la nervă, mi-a mara, America și țar, de fapt, argi, am bavit. Joe Biden, Zahlma, Tetr Sahshi, Atamdi, Adamiani, Dakmina. Biden, dar vă da turme. Don't be afraid, he's playing with you. Anu, nu gășiriat, gătămașebat. Moglet, oricic, zdale, rogindu, de stet sa, se cazu, e nahu, ci ca romogi ce ahuro. Mă la șratia, ca că te vui. Ca ghișe vui, ca că ca că ca dare ului, copile Biden, iar raper s-ar micere, se zoși erti, indauri, iar da bito roșevi scalo. Ahali protocolul este anahmat turme, tetr sa și misul este umrevi, gerci, iscrita, nizahian. Jo, vizi a tabuli, a zahli. Da, mere ședia nezoși. Ესენი რო გასავლია და დაგარიგებენ ჯგუას კიდე. მსოფლიო საქმეებში რუერებით. ზაღს მიხედეთ, ისეა. ზაღს. უბე გამოკირილები რო დადიხარ. ეს სენატორი ხალხი, ესე. საქართველოს ყველაზე პროდასავლური პრემიერი აღმოსავლეთში ჩინეთს ესტუმრა. სადაც გრანდიოზული დახვედრა მოუწყვეს. ნახოთ ვიდეო. Ro gadavte televizori tavidan Kaladburtis tsuts chesveneba megona. Mere ro davinakhe Garibashvili miukhdi chinetis viziti ro iqo. Garibashvilis gauqvirda turme. Aseti dakhvedra me momisqveto? Chinetis sagareo sakmeta ministrma bodishi Mr. Bean egone tavidan da magit uatda aseti ambavo. Da. Am moțekoebshi ert-erti turme is lechkhubeli kalis qopila. Mainz, mainz tavi da uzghvevi ar shertsqves prebi. Გაკურებულ ჩინელს უკითხავთ, ვინა ეს კაცი ასე რომ დახვდა? ვინა და საქართველოსი ეკონომიკა რა ადუღა ისა ჩამოსულიო? მოიცა ჩვენზე მაგარია, ო? კაი ბიჭო, გეღადაო, შენს რა ყველაფერს გჯერა, წინ-წინ ჩინაო. ანუ შეჩებაალაო ჩინურა. მოდით ახლა ავდგეთ ქართველები და ღარიბაშვილი ჩინეთიდან გამოვიწეროთ. Ar ga interesem, te trebuie să găbuviți de la ceamă, Roga Igo, premieri, cine ci ți-a uitat-o, zar cu ați daleva da uțchia. N-a hot uite. Ușenova, Ținelia. Asie, aba! Ce mod vinis? Ეს კიდე ბევრ ჯობია ოცნებაში. Ამას ნასვამზე მაინც ახსენდება მუშაკაცი. Ბოლოს ისეთი მთვრალი იყო, შარვალი პრასით ქონია შეკრული. Dilas, izahta turma, gushin, gherodi, vigatsas, bani, miveci, da, armahsos, vis. Hohedav, zarhua, imkela, hmazem, gherodi,
canonul zigeben Tbilisi khmauris gadametebaze. Anu ghamit tu ikhmaureb dagajarimeben. Pirvel shemtkhovaze 150 larit, meoreze 500-it, mesameze 1000. Ese igi ghame pekh ro moitekho khmuili tu ikhmuleb, tore ro iqro 1000 lar gemateba kide zevidan. Mara ise chve ra gvenagleba, ikitkho rusebma. Magat aqt restoranebi da barebi, tore san nakhe ghame kartveli gare. Meți ახლა ჯობია მორჩე და აღარ გავაგრძელებ მე, თორემ შემთხვევით რომ გადავჟირდეთ და გადახარხარდეთ ვისა 1000 ლარის გადახდის თავი. Спартак. ცოტა მოგუდულად დაუგარეთ, ვარა შვებულება მოგვიწევს თბილისში. ჩვენ შოუს მუსიკალურად აფორმებს ჯგუფი Friendside. Salvatonebo da batonebo, akhla chven show-shi traditsiuli internet rubrikis dro dadga. Am qviris dasakomentarebeli tema gakhldat uprostorat fotosurati sakartveloshi ert-ert saphegburto moednis karshi skamit gas. Khedavt albat am fotosurats. Mnakhot ras qceren chveni megobrebi, sheguizlia davitsqot Nargis Surmanidze. E stadione rusebistvisa. Sanam rame campionatii ar da ușoben, droiobit man da ișoaneben. Nino cu arat scheliam, rava cu la peli țalcarși, am cu aganași. Aleco gagălo șuili, sapec burto moedani, șa cu arebul tatuis. Garit mulic guacus, țiuri nebierizem. Sapec burto moedani, armina hau suketesi, halisit itamașevdnen, Pele, Maradona, Messi, kidev bevs chamogitvlidit, magram ar ghirs gakhseneba, ager skamits tamashis dros tu moginda dasveneba. Ochak, es nebieri dzebis uqela, tale. Sergi Meseridze, ras kamebi gvezdeba, vavaqov. Givitsuladzem, mekare qqavs dabali, magram maits mkhnedari, qela dartqvas akontroleb. Ogund scamze șemdgari. Eseți gari. Gio, gio. Man, dahla pianino da cu deboda. Nuca, datua șuili. Xurt bovlene bisepi centri dan adevno, toali, tamaș. Mașin șeidzine tu iai adgile bis bilete. Maradia bulaze. Etcoba dargez da amevida. Bahua vecua, asta cova nișem te tu moua hlou deba, mecare madgili una da utmos. Auto, gogidze, esi șem tchua, mecare is mama s romia nișnes, am is gagete vas, taburet gagete. Dato, dato sandu hadze, tamada da magida aklia. Magida da tamada aklia. Malchazi tini kashvili, meore karebshi asfaltia da lampioni. Mihail Djugheli Bondovici, skamkara. Ez is komentaria, rosa saheli upro didia vitre komentaria. Nanuka Gongadze, mekari albat ojakhidzis karebshi. Tornike Gurgenidze. Ezra არის ჩემთან სოფელში მიცვალებული დაასაფლავეს კარებში, მეკარეობა უყვარდაო. Ჯოვანი ბელინი, როდესაც მერის ძმაკაცმა სტადიონის და სკვერის ტენდერი ერთდროულად მოიგო. Და დღეისთვის ბოლო კომენტარი თემო ჭელიძე. Ეს ახლა ისვენებს. Თქვენ ნახტომში უნდა ნახოთ როგორია.
დიდი მადლობა, მინდა გადაგიხადოთ ყველას და რა თქმა უნდა, მომავალში ველოდებით თქვენგან მხიარულ და საინტერესო კომენტარებს ამა თუ იმ თემაზე. აქვე მინდა გითხრათ ისიც, რომ ჩვენი გადაცემის სრულად ნახვა თქვენ შეგიძლიათ Sinait Show-ს YouTube გვერდზე. ჩვენ კი გავაგრძელოთ თბილისში რუსულ-ქართული უნივერსიტეტის გახსნას და საერთოდ რუსულ პრობლემას ეხმაურება ივანე ჯავახიშვილი. გთავაზობთ ლექს სახელწოდებით განათლებით შეფუთული ოკუპაცია. გამარჯობა მეგობრებო, ჩემო საყვარელო ერო, საქართველო დაჩაგრულო, წართმეულო მთა და მდელო, გულში დარდი დამიგროვდა, სახის ფერი მექცა ფიტრად, ვერაფრით ვერ მოვისვენებ, რასაც ვფიქრობ, რომ არ გითხრათ. ვიბრძოდი განათლებისთვის, დასაღი აზრის ქონისთვის, მე არ ვშრომობდი რუსისთვის, არც მისი მუცლის ქონისთვის, არ წაადგება სამშობლოს ხალხის სხვა ძალით მართული რუსული საქმე აკეთოს და თან ეძახოს ქართული. ძმობით და ოკუპანტობით უნივერსიტეტს აშენებს, მერე იქამდე გვასწავლით, სანამ არ გადაგვაშენებს. ჩვენ მადლობელი გავხადეს ღმერთო ესრად რომ მოვიდა, ჭკუა ვერ გვისწავლია და რუსულად სწავლა მოგვინდა. თავს გვახვევენ, თითქოს სწავლას უფასოს გაგიხდითო, ფულით არა, მაგრამ მალე მიწით გადაგვიხდითო. სანატრელმა მეზობელმა ტკბილ სიტყვებად აქცია განათლებით შეფუთული ქვეყნის ოკუპაცია. უფასოა, ახალია, ცუდ განზრახვას მართლა არ გავს, მაგრამ ჩვენ ხომ კარგად ვიცით ამის უკან ვინ და რა დგას. სწავლა, მიწა, სახლი, კარი, მაგრამ მაინც არ დავეცით, მთლიანად კი არ მივყიდეთ, საიჯაროდ გადავეცით. ბოლოს დადგება ეს რუსი, მის თავს რომ მიაბინავებს, ორი სტუდენტი გოგოსთვის ბინასაც მოგვაქირავებს. მოკშივდა, ეზოს ბოლოში შეხვალ რუსების ბარია, სასტუმროთ უქსურს, იცოცხლე, მანდაც რუსები არიან. დღეს სწავლა გქონდა ერთი და არავინ ფიქრობს იმაზე, უნივერსიტეტს რომ ხსნიან ვახტანგ გორგასლის მიწაზე. მალე შუაგულ თბილისში ვიღაც ცვეტა და ნასტია თერგდალეულთა მიწაზე ტყვარ დალეულებს დაზრდია. ალბათ ახლა ჩემზე თითქმის კარგად გვახსოვს ვინ იყო, გაიხსენებ განათლება რუსეთში რომ მიიღო. ვერ ვწწინავდა ძველებურად ჩემ დროს ჩემი იბერია და ვსწავლობდი პეტერბურგში, რადგან იყო იმპერია. ახლა ევროპის გზას ვირჩევთ, მაშინ კი გზები გაიყო. ახლა ბევრი გზა გამოჩნდა, მაშინ კი სხვა გზა არ იყო. მაგრამ ახლა სხვა ეპოქა, სხვა წლები და სხვა დროა. ირგვლივ ბევრი ქვეყანა, ვინც არ გმტრობს და სანდოა. გვიშველეთო, მოგხედეთო, ნეტა ვიღასთვის ყვირი, ვინაც დედა გიტირა, თუ ისევი მას მისტირი. ღმერთის ნაჩუქარი მიწა ქართველებს რომ მოუწია, გამოდის რომ ჩვენ კი არა რუსებისთვის მოუწია. ისტორიით კი ვამაყობთ, ვინ შექმნა დიდი ეპოქა, წამოვწვეთ და ის წარსული საამაყოდ ვეყოთ. რამდენი რამე გჭირდება იბერია რომ გაფწინდეს, სწავლის ძირიც კი არა გვაქვს კენწეროში რომ გატკბილდეს. დაფიქრდი სწავლის მძებნელო, მიხევ დავითის მცნებასა, მოივლი რუსის ჭკუაზე, თუ ეძებ გემოვნებას. ბატონებო და ბატონებო, ახლა შოუში სტუმრის დროა, გთხოვთ მივესალმოთ. ჩვენი სტუმარია მომღერალი ბარბარა სამხარაძე. მოგესალმები. გამარჯობა. და რა თქმა უნდა, მადლობა რომ გამონახე დრო და ესტუმრე ამ ცხელი ზაფხულის პირობებში. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ჩვენი სეზონის არის ბოლო გადაცემა ეს და მინდა რომ ხიარული და რაღაც პოზიტიურად და ძალიან მიხარია ხოლმე შენი დანახვა სოციალურ ქსელებშიც, ეკრანზეც, იმიტომ რომ
თვლი რომ პოზიტიური ადამიანი ხარ რა და თვლი რა ეს ასია და სხვანაირად ხო რა შვები როგორ ხარ პირველ რიგში მინდა კითხო ცოტა სიცხე მაწუხებს მაგრამ ნუ ეს ყველა საერთო პრობლემაა ისე კარგად ხო მე როგორ ვცადე მეც არ ამიშავს რა სიცხე რო გვაწუხებს ეს ლოგიკური არის დეკემბერში არ უნდა შეგვაწუხოს სიცხე თორე ისეთი ამინდებით დაიწყო რომ შესაძლოა დეკემბერში დაწყოს ესე იგი რა მინდა რო გითხრამ ძალიან მიყვარს ხოლმე შენი სიმღერები რა ბავშვობიდან გისმენ ოღონდ შენი ბავშვობიდან ლოგიკური ჩემიდან აი მინდა ცოტა შორიდან კითხო რა აი სიმღერა რო დაიწყე ნუ მე ვიცი რომ ვოკალური განათლება არ აქვს მე მითხარი რომ უსმენდიო ჩემ სიმღერებს რა ხო და აუდიტორიას არაცნობდი აი ოჯახის წევრებს მაგალითად ან ვინმეს მეგობრებს რაღაცებს მეგობრები ბავშვობაში არ მყავდა მარტო გავიზარდე და ჩემი სამეგობრო იყო ეს ჩემი სამეზობლო მაგრამ თავარი გულშემატკივრები იყვნენ ბებიები ერთი ბებო განსაკუთრებით აი სულ გუმღერებეთქი დაჯექი და მე გიმღერებ დაჯექი და ოღონდ უბრალოდ მომისმინე მეტი არაფერი არ მინდა ამ ბებოს უმღეროდი და ამისი ერთი შენიშვნა იყო ხიბლიანად იმღერა და მეც ყველაფერს ვაკეთებდი რომ ხიბლიანად ემღერა ერთი შემოდიოდა რაღაცა ვოკალური განათლების მქონე ზედმეტად და სავარცხელით უმღეროდი ხოლმე რა ეხლა სოფელში რომელი წელი 2010 წელს სად არის ხო ჯერ ტექნიკა ესე იმოდ განვითარებული სავარცხელს როგორც კი ესე პირთან ხელი გამექცევა და ხო გოგო პირთან მიიტანეს არის ის არის ის მე კი ბებო სავარცხელია სავარცხელი რა პირთან მიიტანა და ესე მათ ესე დაიხვეწა ჩემი სასცენო ხელოვნება ყვირილში და წიოქში გოგო პირთან მიიტანეს სავარცხელი და ხან დისტანციონი იყო ხოლმე ჩემი ასე კი ბატონო ანუ ბებიებს მიუძღვის როლი მაინც პირველი აპლოდისმენტები შენიშვნები რაღაცები მიზეზ მათგან მათგან ღებულობდი ხო წარმოშობით ხარ იმერეთიდან დიახ ხო ეს სოფელი რგანიტა კი ბატონო ზევო იმერლები გადასარევი კარგია და კარგი ხალხი კარგი მაგრები ა ფაქტი ხო ახლა მე ნუ კახეთში სავიზროზე ჩასახლებული არიან იმერლებიც იქ ბევრი ისა ლაგოდეხში. კი ბატონო. ხო და მაინც უფრო იმერელი ხარ თო კახელი. თუ თუ ეს ცოტა ისეთი კითხვაა, რომ თუ კიდე მარტივად გავალ, ხაჭაპური უფრო გიყვარს თუ ხაშლავა? ხაჭაპური. ოდი იმ კითხვაზე არ მინდა, მას უკვე აკეთე, რომ გასაგებია. კი ბატონო. ჟურნალისტიკაზე სწავლობ როგორც ვიცი. ხო. ანუ მომავალი ჟურნალისტი ხარ. იმედია, არ ვიცი, ეს მინდა როგორც პროფესია იყოს, მაგრამ მე მომღერლობას არ ამგონია შევეშვა და ჟურნალისტიკაში წავიდე, ესე რაღაც აქტიურად. უფრო აქტიური ჟურნალისტი არ ამგონია ვიყო, ვიდრე მომღერალი ვიქნები და ნახოთ რა იქნება. ეს როგორც პროფესია, მინდოდა ყველაზე ახლოს სიმღერასთან ჟურნალისტიკა დავინახო. ხო, მე მიკროფონს არ უშვებს უკლე ცოცხალი თავი მიკროფონს ხელს. ორჩემი სიმღერას ეგრევე ინტერვიუს აიღებს. საკუთარი თავიდან თავის გადაც აიღებს. კი ბატონო, რა თქმა უნდა. ინტერვიუს რა. ხო, რაღაცით მონათესავე ისენია. მე მგონია რომ ჟურნალისტიც გადასარევი იქნება. იმედი. სად ვიღაცა ჩემი ხმით რო იღებს ინტერვიუს და სად შენი წკრიალა და შენთვის უფრო რესპონდენტებს ყოველთვის ისე კონტრაქტი. კი ბატონო. აი, პარამერ თული კითხვაც რო დაუსვა მაინც კარგად გამოჩნდებას, ა? აი, ხედავ, რამხელა პლუსია ხმას. ხო, იმედია, იმიტომ რომ სასაუბრო ხმა ჩემი ხმითაც ვერ ვიხიბლები სასაუბრო ხმით, მაგრამ არა უშვებს, იქნება რა, დაიხვეწება ალბათ. მოკლედ მე რო ვაკვირდები შენს ცხოვრებას ასე რომ ვთქვა, საიდანაც გამოჩნდი და გადევნებ თვალს რა. ნიჭიერი ხარ. მადლობა. შენ იმდენად ნიჭიერი ხარ, მოგებულიც გექნება. ხო. გადაწყვიტეს ასე. ნუ იმსახურებო და მოვიგე. ხო. მეც აბსოლუტურად ვეთანხმები ამ ამბავს, რომ იმსახურებ. და მადლობა ძალიან დიდი. აჰა, ესეც მე ვარ. ხო, რა შვები ხა, საზაფხულოთ რა გეგმები გაქვთ? ანუ აგვისტო ახლა და ყველა ისვენებს, ყველაფერი. აგვისტოში მარტო მეტრო და პატრული მუშაობს. ხო, არც ერთგან არ ვარ ჯერ მე. ასე რომ მეც ვისვენებ.
Augustos și oareți scop și îmi diu ar Belgia și ertertei proiectit. Ara pe simgris ca și simgrăstan ca și șeri, sa cartul unde ți aruat ghinot, sa cartul în gupi meu diverta unde ți aruat ghinot, ce ne culturul lui Rișe să nici n-au bebirat sau gox. Bodi și ca scoate simgrit ar mai încă. Ok, simgritați. Cultura, ca să simgrit ați. Ara, acum unde mă simgrit am tavida, ni se dai scrie, met chiar aviți. Ara, ubrati tot din proiecte era simgrit asta ca și pe da pe cultural igonistie barista. Și am de gucat ce am obdivar, ce mi studii să-i scoate câteva, erti și tu, castingi, erti și tu, rot, coru, visu, neptu, ara. Dar sunt neva, ari cneva, i cneva, sul, arată datul tuli, da de vitis, ia hleb. Alea, cargida, cargia. E școala pe rat, ca una, acte uri, Chorobit esitrov, chorob, momcov, se zdam, eu că tot mi s-a rogat, la isu, nu-mi mai s-a dat, mi-a dat, mi-a dat, mi-a dat, mi-a Sabaușua studia tu, anu met să mă văd ce mi-ți le-am uite, pe hojer patar. Imden madamian ma gamot ca survili romai uprosep sa sundo dat rosul survili condat roem gherata, ese rot cod patroni aramin ca udat, cod la sunt dar rot omat bebi hoi mizi patroni. Ragața, avas de acum zera, este macal baton maro, bauș tu ech nebas hamom gherleptan și heba, ca sunt met kisim gherla unda vas, ol hamom gherleptan, rașua și razgulis hamot met le bauș armate baso. Ai met kisim da viben. Anu, rășuși e simgheră, studia și roța asta. Simgheră, țara mate, asta e scaușe și are. Nu vreau, mi dis cargi momgherali. Țara mate, vuli mere unda gahte să am simgheră. Dar să rămâi tot aereva, tragați, tragați, evi, magram. Uproda, uprometa, da, mi-a spus, au tevi, tragați, evi, uprometa, stau lopmeți. E bata, mă, că e geru. Și e gândit, mă obrzande. E, mă, ești hoși, am zis, te au isoblat, ce e vocaluri, mă, rogori, mă, mă, că e universaluri, mă, Irul s-a zgârivat, meores, mesames, ei chiar meod, mă mancana zero, uite, mă mancana zero, uite, mă mancana zero, s-a dat, umbralut, mi-mi ar tu leva mcir de vocali sam, mașina. Mai sa rogor pe crop, zapul de sad grecevni, da, s-a neva, s-a gata trovit s-o, da, șeri ceva, ce ai zis, mă gure, ta tu zgua. Ta, mi-am tam eu aș salie. Cai ca o crăpise, eu mă simt. Cui s-a văzut? S-a văzut tași. Imitorul cu el a zguau ce am nia, dar mie era tom ca ce am nia în țara ca vachet. Keivatorul. Ichit, ichit, mi-e ca ceva, ce mi-e pesme. Arți s-a dat scoro, arți s-a rescalt în acolo. Asta i-a dat var, dar ți-a pe mine, arți s-a rescalt. Copilii ca vei, batubidan, potidan, da, mehneboda, mizidul, aramac. E va tot, ta azi da zvoț care e, i se ce aer bine, mai scad, da, ziri, ta azi da aise. Ho, rauci, mogle, ce mu cargum? Mă mindeți armate pe ghisurul. Cargi. Cogohar, cargi, ahal, gazdă, da, ha. Da, rauci. Jerky de beuri ramega ca să te vele mina ghitrana. Da, aha, ce vi s-a ubrit, ha, să n-am studia și am uitat, da, Varvara, da. Țagana țagunii și erau... Și dacă ți-a numesc, mi-a zis buzi, romau, că l-a halcat. A, am de... Urița lița de iar, am studia și ies buzi, uite, cau, cau, de cați, uite. Siparul zitros. Siparul zitros. Martila urde, o god, stoma, romana, de vernacul, o zera, uite, stoma, robotis, mașin ce am oprit, ne-o, cau, cau, de cați, uite, uite, uite. Han culturul la tuițile, ha, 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 Cai, ca o acțelotă, ca o acțelotă, ca o acțelotă, ca o ca o acțelotă, ca o ce am înțeles. Bun, deși... Asta mă rog, o perică. Nu zi rădă, mi-a dat oaia, că te puși eu, nu? Ai la ușa. Te-ai țin sârfile, nu-i actuală, bă. Ertis tu, mă, mi-i caută, am și ta, mă. Didi, Gianzi, iar-i zonă. Codam,
მოკლედ რა მინდა ახლა რო გითხრა ზოგადად მინდა წარმატებები გისურვო ჩემო კარგო და რა ვიცი ჩათვალე რომ ერთი პატარა გულშემატკივარი ჩემი სახით შენს შემოქმედებას ყოველთვის ყავს ძალიან დიდი მადლობა რა ვიცი ყველანაირი წარმატება მინდა გისურვო ცხოვრებაში კარიერაში რა ვიცი და ყოველთვის მოხარული ვიქნები ასე რომ ერთი 100 წელი უნდა გაგვაგონო შენი ხმა კიდე რა მთელ საქართველოს კალბატონებო და ბატონებო, ახლა კი მივესალმოთ ჩვენი სტუმარი, ჩემი და საქართველოს მეგობარი, მომღერალი გოგა მესხი. მოგესალმები გოგა. დიდი მადლობა რომ მეწვიე გადაცემაში სტუმრად. კაი ხანი არ მინახი ხარ და მინდოდა მეთქე ასე ახლოს ნახავ და რაღაცა და საერთოდ არახარ შეცვლილი. მინდა გითხრა. რა შემცვლილი. მოგლედ ეს იყო სულ დიდი მადლობა ჩვენი სტუმარი გოგა მესხა. უნდა დავთო შენი ნახვა რომ მინდოდა. ხედავ, უბრალოდ ნახვა რომ მინდოდა და მოგვიწია სტუმრად, მოგესალმე, მოგეფერე და აი ხედავ. აი შენგენაც წავალე. არა, შემოგვივლი. როგორ ხარ აშოვე პირველ რიგში? კარგად, ყველაფერი კარგად. რა თქმა უნდა, ხა გოგა როცა გყავს, სტუმრად უნდა ველაპარაკოთ გლობალურ დათბობაზე და ვირტუალ ფიზიკაზე. გაზე ვისაუბროთ ხა. ხო. რა შეიძლება ახალი რა არის შეცკენ, აქედან დაიწყოთ, ხა? ახალი რა არის და ვიცი და კი, წერ ახალ სიმღერებს ჩემ მეგობართან ერთად დუეტად ჩამოვყალიბდი. აი გოგა მესხი უკვე დუეტათაც მოგვიშაობთ აქტიურად ზურა მახნიაშვილთან ჩვენ მეგობართან. კი ბატონო. ესეთი გეგმები გვაქვს. გლობალური გეგმები. გლობალური გეგმები. ძალიან ძალიან კარგია ჩემო მეგობარო და ცოტა შორის გოგა ხა ჩემი მეგობარია და საყვარელი კაცი ხმარო აქვს. იმაზე უკეთესი გული აქვს კიდე რა. ხო და მიხარია ძმაო რომ წარმატებულად და რა ვიცი შრომობ კი, კი, აქტიურად, კი. აქტიურად და ამზაფხულს როგორი საგაკ, რა ქვია, გეგმები, საიეთ ახარ შრომობ, ისვენებ თუ? არა, ვერ ვისვენებ. ბევრი ივენთი, ძალიან ბევრი ივენთი. აქეთ, კალაგარეთ, თბილისში, ნუ ყველგან. ბევრი. ნუ ბავშვთან თუ ცოტა ხანი შეირბენ, ახენ, ანანურში და. ნუ რა უნდა ქნა ახლა, რა უნდა ქნა, ძაო. არაფერი, პირიქით. პროფესია ეს არის და პირიქით მადლობა. კარგად დავისვენეთ პანდემიის დროს, მადლობა. არ მინდა. მე ყოფა. მოგდი სახში სიმღერით. კი ბატონო. კი ბატონო. ხოიცი ეს რო არის, რა ქვია? შენ განეკუთრები, ჩემთვის განეკუთრები ადამიანების რიცხვს. რა ხოიცი იმ ფილმში როა რა სიყვარული ყოველას უნდა რა სადაც არ უნდა ვიყო ხო შენი ხმა ბარში ვიყო ბარში ვიქნები ბარში უნდა გავიგონო შენი ხმა თაში ვიქნები თაში უნდა გავიგონო შენი ხმა იკაცა ხო ზუსტადაც იკაც უნდა მესმოდი შენი ხმა სიამოვნები ესე იგი საზღურებს გარეთ მესმის რომ საქართველოს მასშტაბით ეხა დატურთული ზაფხული გაქვს და საზღვარგარეთაც ხوار მიდიხარ სადმე აგვისტოში. არა. აგვისტოში. ხო არა, ისე რა თქმა უნდა. ისე რა თქმა უნდა. ისე რა თქმა უნდა. ესე იგი, ერთი პატარა ისტორია მინდა გავიხსენო რა. მე და გოგა გახლდით იტალიაში, ქალაქ ფლორენციაში. ნუ რა თქმა უნდა, ხა ჩვენს ემიგრანტებთან შეხვედრაზე რა და გოგა მოყვება თვითონ ისტორიას, რომ წავედით ტახთან. შენ მოყევი, შენ უფრო კარგი. მოკლედ ერთი სიტყვით. შენ უფრო კარგი. მე ჩვენ მეგობრები ერთად ვიყავით, კონცერტი გვაქვს, ანუ შეხვედრა გვაქვს ჩვენს ემიგრანტებთან. მერაბი ვახო ბიჭიკაშვილი. მერაბი მოკითხვა ჩემ ახოს, ჩემ ახუნხულას. აუცილებლად. რა ვატირებ ახლა? კიდე კაი რომ ნასვავი არა ვარ, თორე შეიძლება ცრეული მომეცამ. ხო და წავედით ახლა მარტო ის ხო არ არის ღონისძიება. ღონისძიებ შემდეგ წაგვიყვანეშო დავათვალიეროთ ფლორენცია და იქ ფლორენციაში არის ტახის ბრინჯაოს ქანდაკება. და ამ ტახს პირი აგია ენა გადმოგდებული და
Am șubze tu, e naze una. Șubze una da do khurda, kho. Khurda, kho. Na chavardes da suruli agisuldeb. Da kvevit una kvevit are aset raga tskhaurivit are gaketebuli, amashi una chavardes es khurda da suruli una chaifikro da agisruldeba. Nu, ce acla, ragaz, am de robit, cu ela, mei, mani, mani. Zogma ce acla. Zogma ce acla. Gogas ceria. Ce ai picra, gogam surveli, da, du-i scurta, ca ușo, aheli, arceau. Asta. Asta, mohta, ai văzut, gata, gurda, ți-a vida. Ahla, meoret. Da, do, idi asta. Ahla, mesabet. Tito roga boeli, e scurte, mere, gata, uite ce am curte, ze. Visa, scurte, zime, ce am avut, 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 ce Imaze, mi-e șemne că ceasul ăsta e ușurul, tim surul. Ara, mi-e bătut. Ar magi ce-am fi creveli, e agara, ora. Hoda, scoate și ori, zgoga, schide. Ratul are comportul lui, tanam gzauri, na. Ce mi-a iricația? Ucvars, gartova, chiarul, anecdote, mi-e ucvars, mocola. Dar am ce ase, ahale, hoar pe nici, anecdote. Megrel să vii, ce-ți helțel. Ce are? Tone și mușaus, megreli, ahale, dați rebuli, da. Mi vida, idueli mi vida, da, sa gamar jobat, a halipuri, o, e hvalin deli. Ai, vidio, magas me greli zgarda, vreau pa hvalin deli. Iskero, am su tis gamot, hara, hvalin deli, im dena ta hali. Ar mag sus, mokol ne mag tuara. Ce me govar sa mi vcere, da, hval modi harik, uecueli. SMS-ul meu zice, uecueli, da, certelie, da, alba. Uiciuali sunt roboșele, alba. Uiciuali albat. Alba. E zic, Gogas, kidem, minda, kidho, mamuca vaton rogora, Gogas, bizaris, mamuca meshi. Cargat. Argi Adamiani, argi Kacida. Talevis Kasiet. Da, ho. Abar. Ho, da, isi țalien, magari, mis patroni, da. Ivaton. Anu, e meshi, sroga gurdevis, ho. Roga gurde. Roga gurdevis, meshi. Quella carga tu geri. Când ați comis horeba, Ești, zic nu că da, bă, de bulica, ca și America, copilica. Ați am avut, da, trailer. Ce gheață. Cargia. Ho, ara, ic. Ne-am gori, ic, ic, ne-am gori, didim omgerali, da? Didim adlupa. Alvit, albat mi-am gori. A, ca didim omgerali, ha, mare, ic, maștave, vi obrali, scoada, scoada. Ic, izai, scoada, și ori, da, bigere, mai izai, scoada, gheara, carga troi, o să văd că ai omgerali, mai izai, carga tică, luari, cu cargi, omgerali. Cargi, ce vă gogă, mocle, tacla, ise, ce mă cumede vă sunt, dau vrunde, ce să sram. Mă vici rău, șene, aseti, mod proiecti dau arcu, am asta, ar vici rău, dar mă zic minda, șene, e teori situa, romit hram. Im, ce ai nimeni gobre, vis, da, te licu, ar nimeni gobre, vis, Adamian, vis, romlevic, icon, ce ai scobre, vas, și da, gararian, asta e tocat, ma gram, mat saheli, mat singur, ai magalitat. Zura, doi jașulis, simgera gahak eteda, nu, aketep, aserotkat, ragat sagutari, interpretacit, magram, mat simgera zacotschle, aserotkat, ahal stuls štabera, aserotkat, memomco, salie, nekšeni inițiativ, aserotkat, amazaminda, ertioristit, korovit, haigive, gio, hucișulis, simgera, da, auzi, cargi Adamiani, romlevic, telkva, anas dagne, marto sagutar, ojah, sardak, lemienda, ai am hrivro, amasit, cargi vicehar, minda githar. Sam cuharot, mastuis, me, med, sfera, presfera, gavagete. Asia este, da. Clipi mogitane, dres. Kios, sura mahniașuli, ușa obda, kios, album zada, ertiti, simgera, iko, imgere rame. Gium chat era magram simgera vei garmo vastro. Mevtxove ojaxs rom es
versia, mememgera da gadamego video orgoli Gios sahelze. Gios khsonistvis. Ke baton. Dges mogitane video orgoli. Kai khare chemo. Bogam. Raut, kide ertkhel minda chemi qmaqopileba gamovtkva am mimartulevit ro kargi biçi khar ro aset ragatsebs aketeb ra. Kho da raut me vitsi es Şarikle pe minda visează zârac, n-a năcit chans telemacurile să iasă. Da, momțos, da, se rotcat. Madloba. Tidi madloba. Da, avut zarvate pe minda, gisuro. Ce am egobaro? Tidi madloba, rom momițe. Zarvate boli, zapxuli. Da, ce am odgomaze mere, că am odgomaze că ce uchte, te pare să. Cadou e crede. Avut zogadat, argi adamia nicarna. Armatabul, schoreba, mina, gisuro. Cariera, șit, pirat, schoreba, șit, raud. Madloba, nicușa. Mala, păși, da. La mascul, a nașit, deci schoros, chite, armatabul. Sulama, suamul, tholme, ce n-ai, adamia, nimic. Cargat, copnari, halchis, cargat, copnari, da, mochide, bulida, vedinieri, una, e posta, gahare, bul, ce n-ai, roi, ce n-ai, sa va mi s-a pus, te gândi. Da, raud, me, gogas, madloba, mina, gada, uha, dost, ura, ui, stui, da, modi, zamazi. Simgera, ce ni se sfârle bit, ca ușat romelit, schio, hoțișvils, da, mi-s sauna se zgneba, argi, acis, sauna se zgneba, ca e nacional. Mi-aș fi madluva, ce mă gogă, da, mă usc. Na, hotez că lipi, e tata, mă usc. Se mune. Madluva. Imgherer ame, tu da tsu kwe vrava dje
Firpaso, calbatonebo da batonebo, tot miue salmot ceni stumaria, momgherali Lica Dolidze. Voge salme Lica. Gamarjova, ce moni. Rogura khar. Madlobt kargat. Tavad rogura. Gadasarevat gamoviqurebi, ubralot zrdilobis ambavia ro mogiqitxe rakhshvebi rogura khar tvat ara, kitvat sargina ise. Mikharia ketili iqos, cheme pekhi zan gamekharda ro dges var tkveni stumari. E batono, zalyan kargi, mets mikharia ketili iqos. Me vitsi rom chemi ar iqos Likasa gadasarevi pekhi. Gadasare, orive ert. Kho. Kho. Kargat kho khar, ese igi. Gadasare. Jamtelat. Ho, e, tavari e sa. Gamoçkade, vaset cu ce izle buda. Rakuie, mom gherali Lica Dolidze, ce anis tomar. Asta cu gamoçkade. Și eu, Simona Dolidzis, șuilta, șuili, șuili. Kibaton. Raguari star momad geneli ce monica. Asțauli, asțauli. Rogorua kevcengor. E, sarmoși, e bitar gurita. Ki, ce hatauri zirgana hleba. Kibaton. Gurule. Salien mi-a fost sicaur, vinda gitra, meci, nu, și ea ne-a fost de sezon. Meci, kiș de bis, mi-a fost atât nasa, kirat, mi-a fost atât suga da viri, am guria zi de gurule, zi de mind, si bereșit avalic. Ce mi puze i caris? M-a fost tu gada, eu conec cutai se ca stora, mi-a mi-a diva. Nu, oi, și tu mind, sa caris, cutai se levi zrzali, e scoată și ori zlica, vinda gitra, travari, cu ce mă gui, da, sla. Su, ragat, su, agir, ragat, o zda, ticeli, a, su, su. Sunt la 20 de zile, zgonii, ha, la 20 de zile. Te gargi, ha, rogorul mihari. Ezei, gurule, psa, lica, rogavica, rogavica, adre. Da, să ne vezi apirul tău, uite, nu, dar în datul tău grafici, ca zoga data. Kim, conda datul tău grafici, magram, e ha humor pro otxiro, zaval, ce mi pehi ari kneba, tu izbol unde tu izbol, ar tisha, telefons, contacti ar gamov divar, ar mikit hot, ar momikit hot. Ar momen atrevi, meti tot. Meti tot, momikit hot, ar mikit hot. Ar ghi, ești, poate și o să fac ceva. Kim, atla se ceru, ar ghi. E unde te tanza, zansi, trebuie, ar ghi, da, galas, da, oțile. Ir tragat să se mindeau tua, saram si ahleb za dragat se za kithaud. Sulcot ahnis cinkona kutaiši koncept. Ok, ok, ce mi kutai, ce mi deduleti da kmaruleti. Kmaruleti. Kmaruleti da deduleti. Deduleti da kmaruleti. Ok, kutaiši da. Shui divlis, ce mi da like bandi solo koncerte iho da, zalian kargat čai arada. Mec idevert halui sargebleb, șem tchovite, zalian didi madloba, sau țarim smeneli, ha șeniciram smeneli, ha nu ai sau țarim smeneli, se ti tbili ta hoedra, ara ce ule brivi, hvela peri, o gada sarevida, didi madloba, ce mi bendis, ti te ulce, ar simtaro, zalian didi șoma, ce adesro, mesco, zalian mocle droși gaga. Mec i var guruli vara, malha zi ufrucare, ia. Ertfe și moi da hop, kutai și gua concerti, gua, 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 crau, knam, eu tchari, gua, ta, e se chatar, da, da, madloba, martla zanc, argiho, magra, mamitia. Ar taurdeba ce monica. Nica, ai segi, o za tot octombrie, când m-au tbili și ulco, e grandiozul ăsta, maștabur, solo concert, da? Auzile, da. Mai rom, o fac concert, da, cu tebi, tu cu ei. Ui! Ticne! E segi, da. Ima să o serti patara istorie. Meda, batorii vaftang, bici, ca și ele, lica, da, ma fac. Ara, zic se ne! Ierta, ți-au venit în mașină, că Budapest ce vii ca uitic, Budapest ce vii ca uite, ragaț, zic, utai și ne-mi prin aute, ragaț. Malhazi, sconda, ragaț, va pasa. Ahali pasport, iar cu. Ho, ahali pasport. Și nici țin, țin, ahte, voda, magaz, raier, tu da, ima, sratu, arcoeve. Să n-am tuit prin aute și ce auși de vod. Ama, ahte, voda, țin, mama, mama. Ara, ara, persoană. Ok, ok. Ara, uțile beli. Ai, ai, ganz, hobit, mi-o dio. Ok. Ai, ganz, hobit. Și arba costum și camot, cum e, ucoi. Coda, e risit cu amine, ce garu, se nu, malhazi, zaci, cariu. Хода, ეს паспортиში როкон ახალი паспорტი როა ქონდა იქ თქვა ის რომ არ შეიძლება აი ბიომეტრიულ კადო ესე ძალიან გაბრაზდა მალხაზე ამ საკითხთან დაკავშირებით და კაიო
გულმოსურა თქვა, ჩვენ დავემშვიდობეთ, აი უთხრა რა მოხდა, სამ დღეში აგერ, ორ დღეში აგერ ვიქნებით, ჩამოთ თქვა და რო ჩავფრიდით ბუდაპეშტში დაგხვდა იქ. Შე რა მაგსელება, იცი, შე რა ანეკდოტს ყვები, ხო იცი? Კატაყავდაო და მიიყვანაო და მაინც აი ზუსტად ისე მოვიდა მახას და კატასავით და დავტოვეთ და ჩავედით და დავწერეთ. ჩავედით და დაგხვდა. ხო, მოგეთქვა ჩემგან. გადაიცარ მინახია უკვე 12-13 საათი. 13 საათი არ მინახია, ხო. ერთი ხო აი კონცერტი კარგი მითხარი რომ კონცერტს ანუ სექტემბრიდან უკვე აქტიურ ცხოვრებას შეუდგები რა შენ შემოქმედები ცხოვრებას აი სექტემბრის დასაწყისიდან უკვე მთელი შემართებით ხო და ამბავი სოლო კონცერტი და ის არ არის მარტივი თემა სოციალური ბენდი ეს ყველაფერი ბენდი ორკესტრი ბევრი შრომას მოითხოს დასავლეთში ანუ ესე იგი ოქტომბრამდე დასავლეთში ხო არ გექნება ებუზი ხო არ მოკალი არ გავთქვი რა გემრია და თა გაჯიტა აუ ეგა მიყავდა გოგამესხი მიყავდა აგერ დავაგდები ე ბუზები რა სიკუტელმა რა გავთავდი ბიჭო ფელი დღე ბუზებთან რა გომი უსი საგლავი შოჭე ვიტი ვარ ხო გადაცემაში. ხო და შენ შემოქმედებაზე მინდა და მეკითხა. ლიკა. ასე რო ხარ. ამას ამოვიჭრით აიგერ. არა მოჭრა. არა მოჭრა. რა არა მოჭრა. ეს ოხეთქე კარგია. შენ უნდა დაგერწყა იქნებოდა უკეთეს. შუბზე რომ აჯდა და უნდა კე. არა არ უნდა იყო მომზადებული წამოს რა ხელა გადაცემაში რა ვიცი ახლა შენ ახლა ბუსი საკლავი არ უნდა არ ბოლო დიხლოპოს ის პრე ნაოჭები გამიჩთა რა იყო ახლა არა უშჩავს და იმას დაიკრავ მე პაჩები აი რა გარკვეული ვარ პაჩები ხო არა რა რისი კითხვა მინდოდა ანუ დასავლეთში უახლოეს ამ დღეებში არა გაქვს კონცერტი ხო? არა, უკვე მქონდა დასავლეთი ჩამთავდა, ისე გურიისკენ მინდა, გეზი იქეთ მაქვს აღებული და ამ ხვალზე ყوار მიდიხარ ხო? გამომყვებოდი? ხო, არა, თუ არა გავყვები ჩემ ბიზნესში, ისე თუ მიდიხარ კონცერტზე. ორ დღეს ჩემ ბიზნესში ლიც მიდიხარ. კი, კი, გეგმები. ესე მე წეღანს საუბრობთ, ეხა ცოცხალი ბენდი რო ხავს ეს ძალიან კაი და ბატონი სპარტაკი, ჩემი ბენდის უცვლელი წევრი. ბატონი სპარტაკი ჩემი სიძია. ოღონდ როგორი სიძია, იცი? შეხედე. ოღონდ კარგად უნდა მომისმინო. მალხაზის ხო ყავს ძმა? კი. მალხაზის ძმას ყავს ცოლი. ანუ ჩვენ ვართ ძლები. მალხაზის ცოლის ძმის ცოლს ყავს და უფროსი ქეთ. აი იმის ქმარია სპარტაკი. ასე რომ სიძია ჩემი. აი, ხედავ რა ხდება. რა სიძლი და ხორცი. სიძლი და ხორცია. მეტი აკლოვნობა ადამიანს არ ერთ. ხო. აა ხო შენაური ხო და ნერვებს ხო არ გიშლის ხო აი მე დარა როგორი ბუნჩულა წყნარი რა ვიცი სასტოულია არა ჩემთან არ ნერვებს სულ ხმაუროს და ხმაუროს და იქაც მასა იქცეოთ ხო არის გამიტოთ ხო კი აბარა ხო რა ვიცი შემოლიკა მოკლედ ძალიან კარგია რომ ეს ყველაფერი ასია კონცერტები გვაქვს დასვენებაც გვაქვს საფხული მოდის. მეც დღეს არის სეზონის ბოლო გადაცემა რა და მინდოდა რომ ასე პოზიტიურად ამემთავრები ასეთი ლამაზი ადამიანებით, კარგი ლამაზი სიმღერებით და ზავის განწყობა შეგვექვნა საზოგადოებისთვის საზაფხულო და დასასვენებელი და რა ვიცი გარემო ასე და მადლობა რომ ამ ყველაფერში შენი მომხიბლავი ხმით ბენთან ერთად მიიღებ ღებულობ მონაწილეობას და ჩემი გადაცემაც მინდა ასე პოზიტიურად დავამთავრო შენი ლამაზი. ძალიან პოზიტიური გურული სიმღერა. ხო, გურული ვარ და ხო სხვანაირად ხო არ შეიძლება. ძალიან ძალიან ლამაზი სიმღერით სოსო ებრალიძის სიმღერას. კი ბატონო, სოსო ებრალიძის. რა ყოფილა გურია. ოი, რა ყოფილა გურია და რა ყოფილა. ლამაზი კითხე გეტყვი. მეც კითხე, მეც გეტყვი. მოკლედ, ჩემოლიკა. რა გითმო მინდა
აუცილებლად ადგილი შეგიძლია გადავძანე დიდი მადლობა და მომავალ წარმატებულ სეზონს აუცილებლად და კეთილი იყოს კიდევ ერთხელ შენი ფეხი ჩემ სტუდიაში და მომავალშიც აუცილებლად გელოდებით დიდი სიამოვნები და ძალიან ჯერ გაგვეგონო შენი ლამაზი ხმა მეც ჩვენს ტელემაყურებელს და მთელ საქართველოს დიდი მადლობა მადლობთ Surpaso, calbatonebo, da batonebo, es, ceni, sezonis, bolo, gadacema, mesau, că te sosuri, le-ai bituna, da, că ești dobocin, cheli, augustos, tu ai guelo de ba, uelas, bednierda, chiarul da suenebas, ghisurub, meci, da, ce mi-aș mai putea bitu, gubiți, erti tuit, da, că ești dobocin, ertmanecu, că e septembrie, ganahlebuli, energit, da, ce m-ar trebui, ce uhtebi, sau că te sosuri, le-ai bituna, argat, zande, budet. Chemșii de bevită, dacă îți dorești lica, dolizez da like, bens, lamazim, chiarului, simge. Argan Zandem! Să vă mulțumim pentru vizionare!